წყაროს კარტი რომ იჭირავს ხელში, აი ორჯერ ორი ოთხია, მოგიყვე რა ხდება შენ თავს და რა იქნება. ტაროს კარტში არ ხედავ ქოცების დასასრულს? ამოდის ეშმაკი, კარტი და ამოდის კოშკი, აფეთქება. შოკში ჩავარდი შენს ინსტაგრამზე რო შევედი. ხოცულ რესტორანში რომ მივიდივარ, აი ბოლო ხმაზე ხმამაღალს კაიფობ. თან ეხა შოუმენი ვარ და ვიცი what makes them tick. ყველა გაუშვი სამ კასოზე. იმედზე რომ მუშაობა შემოგთავაზონ ძალიან დიდი ხელფასი სანამ. იმედზე? არა, ქალო, რას ლაპარაკობ, იქ რა წამიყვა. იყო დრო რომ ნაცებსაც გადასარევად უძრებოდნენ ტრაქში და იცი მეც ძალიან არ მსიამოვნებს, როცა ქალი იგინე. მე გამდის. საზოგადოებრივ მაუწყებელთან შენი შევარდნა, მითხარი ახლა რა იყო ეს? მერე კი არ აქცდება დიების რევოლუცია, მე თუ დამბრიტავენ. პრაქტიკულად ხარ ტრამპის ინფლუენსერი, ია. აი ტრამპი არის ჩემი ჯიგარი, რასაც ქვია რა. აი მიხარია ჩემ ქვეყანაში რო და ჩემ ფესვებში რო. აი გიყვარს სამეგრელო? ყველას ფესვები ეძახის. იცი, ჯობს სიცოცხლეს ან აზრახსა სიკვდილი სახელოვანი ხო იცი?